ბიჭებო, 4 შაბათს 3 საათის ნაცვლად 5 საათზე რომ მოხვიდეთ, ხო არ იქნება პრობლემა. არაფერი პრობლემა არ იქნება მას. ძალიან მე სხვა. ხო, და ძალიან კარგი. შემდეგ გაგვეთილზე 1 საათის ნაცვლად 2 ვიმეც აგინოთ. წინა კვირას რო გაგვიცდა, მაგის კომპენსაცია გავაკეთოთ. აი 2 საათიანი ახლა მას აუცილებელია. კი, აუცილებელია. კაი მას, კაი. აი დღეს თავისუფლები ვართ ახან. კი, თავისუფლები ხარ, შეგიძლიათ წახვიდეთ. კარგით მას. აი წავედით, აბა ნახვამდის მას. ბიჭებო, დღეს სწავლის ნახვა რო ქონდათ, მოსადანი ხო არ დაგავიწყდეთ. კი, მას დამავიწყდათ. ხო, სახში დაგვავიწყდათ, თქმა უნდა. თუ არ იქნება პრობლემა, შემდეგ გაკვეთილზე მოვიდა. შემდეგზე მოვიდა. კაი ბატონო, არ ნერვიულობთ მაგი. კარგი მას. მადლობა. ნახვამდის. შემდეგ გაკვეთილზე მომზადებული მოდით რა ბიჭო. აუცილებლად, აჰა. ახვამდის. უნდა ახან ფულს ნა. არ ვიცი, რა, არ ვიცი. მაგრამ შემდეგთვის გადასახადი რაშიც უნდა დავხურჯოთ ვაგებიც ზუსტად. მაგე ხო, მაგრამ რა ვიცი, თავარია ხა სახში არ გაგვიგონ ბიჭო თუ არა. აცხას კი ვიზ. 10 ჩემს უნდა ავთხოვ მე ფული რა. აი კაი კაცი ამომსებს. მეც ვიზავ რამეს რა. ბიჭო მე რა დავამუღამე ვაფშე იცი? კაროჩე ის ინგლისური გამევიყენეთ გოგოების დასაკერაც, რომლის ფულიც არ გადავიხადეთ რა. მაგი კაი დეტალია ბაჭი. მაგაზე კი არ დაგვირაბორის. შენ კაი სცენარისტი დაგევავ რა. ბალუ ამბობდა მართალს ის. ბალუ გასამოვხდა. გახსოვს. ვაი, ჩემი ცოდვაო რა ამბობდა მაგას. აუ მაგის მაგარი კაცი. წამოვიზეთ რამს. ცხავდა. რა შვები? საჭმელი რა გვაქვს? გაკვეთილი რატომ გააცდინე კატო მასწავლებელმა და რეკა? რეპეტიცია მქონდა, გვიან მორჩით და ვეღარ მოვასწარი. რეპეტიცია. შენ საერთოდ გესმის, რომ აბიტურიენტი ხარ და სულ რამდენიმე თვეში გამოცდები გაქვს? შენ ახლა რეპეტიციებზე უნდა დარბოდე თუ მასწავლებლებთან, რომელთაც ფულს ვიხდი. რეპეტიციები მნიშვნელოვანია ჩემთვის ახლა. და ნეტა გესმოდეს, რომ ცხოვრება მხოლოდ ეროვნული გამოცდები, დიპლომი და კარგი ქულები არაა. ცხოვრება გამოცდებით იწყება. თუ ახლა არ მოემზადე, არც სპექტაკლი გიშველის და არც არაფერი. დედა, შენ ვერ ხვდები. პირველად ვგრძნობ, რომ რაღაც ჩემია და რაღაც ღირებულს ვაკეთებ. კატო. მე ძალიან მინდა ბედნიერი იყო. მაგრამ ვიცი, რა ტკივილს მოიტანს თუ ჩაგივარდება. ამ რისკს არ შემიძლია გულგრილად ვუყურო. და მე რო ეხა ბედნიერი ვარ, ეგ არ ითვლება, ხო? გთხოვ, ნუ დამაყენებ ფაქტის წინაშე. ფაქტის წინაშე. კარგი რა. ბიჭებო, გაკვეთილების მერე ხო გამოყვებით ხმის სამწერ სტუდიაში? მოიცა, ტექსტი დაწერე უკვე? კი, დავწერე. გონი ძალიან კაი გამოვიდა. იმედია მოეწონება. მოეწონება, რა თქმა უნდა. მიდი მოგონახე. მაიცა რა იქ ნახავთ. ბიჭო, მიდი გვანახე. დარწმუნებული ვარ, კაი იქნება. გაჩით და ობიექტურად შევაფასო. კაი ხო. გაკვეთილების მერე რა გეგმები გაქვთ? დღეს არ გვაქვს რეპეტიცია. მე სახლში მივდივარ, დედას უნდა მივეხმარო. არ გეზარება. ნეტა მე ვეხმარებოდი ახლა დედას და იქ მივდიოდი რა. რატო სად მიდიხარ? ნათესავის დაბადების დღეზე პატარა ბავშვია. თავს მატყენი ხო ვიცი. არა დედა მთხოვა წადი უხერხულიაო. ანუ პრინციპში შენ დედას ეხმარები. ხო რა. და სად ცხოვრობს შენი ნათესავი? არ ვიცი ზუსტად. მოიცავ ნახო.
მე წე რეპ-მუსიკა შენთვის და რა TikTok clips. ეგ არა. აუ, ძალიან მაგარია შენს მობას ვიცავ. თან ისეთია მოკლე და ლაკონური. სადღაც 4.5 გამო. გამომყვებით ხო მარტო მერიდები. გამომყვებით, აბა რას ვიზამთ. დიდი რეპერი რო იქნები, სათქმელი გვექნება, რომ უშუალოდ პირველ ნამუშევარს არც ვესწრებოდეთ. მასეთ უნდა მեղადაოდ მირჩენია მარტო წავიდე. ბიჭო, არავინ არ გეღადავებ. სად მივდივართ? აჯო სტუდია გუგონავას 20. გამომყვებით ხო მარტო მერიდები. რა გერიდება, ჩემზე უარესი რა უნდა დაგემართოს. შე რაღა დაგემართ. არის ამის ამბავი? არა. მიდი მოვყევ. ნატარო ცხოვრობდა ჩემობაში, ხომ გახსოვს? კი, მახსოვს. ხო და ერთხელ ვფიქრე ახალ ნაყიდი ველოსიპედით თავს მოვაწონებდი და ჩაუფრინე პირდაპირ მის სახლს და პირდაპირ მამამისის მანქანას არ შევასკდი. მაგრამ დღის ბოლოს ნატა მაინც მითხრა რომ ალექსანდრე იმენა დაჭრილომს გავდია. გოგო, შენ ახალი სუპერ ამბავი გინდა? მიდი გამოუშვი. ჩვენი პარალელური კლასის გეოგრაფიის მასწავლებელი თინა ხომ გახსოვს? კი, როგორ არ მახსოვს? მაგას TikTok-ი აქვს. მართლა თუ ღადაობა. არა, შენ თავს ვიცავარ მართლა. იქ რას დევს? ატლასის უკებს? არა, ასეთ სერიოზულ ქალს კატა ყავს, ხო და უღებს. ასეთია ჩემი კატა. ახლა ზის, ახლა ადგა. მერე პოზებთან სასწავლის და ვიდეოებს უღებს. ვაიმე, ბავშვებო, აქ არის კავკასიონის ხედი. აქ ჩემი კატის მუსელია. ისე შენც რო და TikTok-ის ვიდეოები ძალიან კაი იქნება. რასე ბარბარე კატებზე? არა, როგორ ჭამ დღეში 3-4 ცალ ბურბუშევატასიკოს. რა ვქნა, კარგი აპეტიტი მაქვს. ხო, აპეტიტი გაქვს, ჭკუა არა. ჭკუა რომ მქონდეს შენთან მიმეგობრებდი? აუ, მოდით პირდაპირ რეჟისორს დაველაპარაკოთ რა. მე მგონი აღარ გვინდა სასწავლო ნაწილის საქმის კურსში ჩაყენება, ხო? კაი რა, გადაირევა მარინა მასწავლებელი. ნუ იცი, გოგო, შენ ყველაფრის ჩაკვდა. გაჩერდი რა. ხო და ვეთყვი სასწავლო ნაწილსაც რომ ბოდიში რო არ მოვედით კასტინგზე, მაგრამ ახლა ძალიან გვინდა სპექტაკლში რო შევერთოთ. თავიდან სხვა დამოკიდებულება მქონდა. მეთქი პროსტო სპექტაკლს გამენთქვა, მაგრამ რა გავიგე თქვენ თვითონ წერთ პიესას და სპექტაკლის საკუთარ თავებზე უნდა იყოს ძალიან მაგრამ მომინდა. ხო და მაგას ოუხსნი სასწავლო ნაწილსაც და დირექტორსაც. არა, მომისმინეთ, ჩვენ თვითონ რო წერთ ახალ პიესას, ეგ ჯერ არც სასწავლო ნაწილმა და დირექტორმა იციან. ხო, ჯერ მხოლოდ ჩვენ და რეჟისორმა ვიცით. კაცია ის რეჟისორი? არა, პირიქით, უსაყვარლესი და უთბილესი კაცია. ერთი სიტყვით დაველაპარაკები ჩვენ რა, არ არის პრობლემა. აუ, ისე რა, მაგარი რამეა ეს ჩაჯივიდი, არა? კითხე, როგორ მოვაბრუნო გოგო, რომელიც გამირბის თქო და ისეთი ტექსტი მომსარო, კაი სერიალსაც კი გამოვადგირი. აუ, მე გაგვაგებინე ჩვენს. ვიჯო, რავი, ახლა ამისთან გითხავი, მე არ ვარ, მაინც ჩემი თავის ამბავი რო ვიცი, რო უსხა ენა დამებლოკება. აი ზუსტად, ChatGPT რო გეუბნება, იყავი თავდაჯერებული. ხო, კაი, ერთი, იყავი კაია. ერთხელ ვკითხე, ვინ უფრო კარგად სწავლობს, მე თუ ჩემი დათქო და რა თქმა უნდა შენო. ვა, მე მგონი გებრანჭება შენ ChatGPT. ეგრე მე ყველა მებრანჭება. მოიცა ერთი წუთი, ახლა ვეკითხავ. ვინ ებრანჭება თეკლას ყველაზე მეტად? ერთი წუთი. აი, აჰა მომწერა. წინ რო გიზის მაღალი ბუცქუნა ბიჭიო. სულელი, ვოშ. რა შევიდე? რავი, აი ახლა მოვიცალე. 10 წუთი მაქვს დრო. ხო, კაია. და შენ რა გჭირს? რა ხდება? რატო ხარ მოწყენილი? ისეთი თვალები გაქვს? გეგონება მთელი ქალაქის ტრაგედიას შენ ზიდავ. არა, მე მხოლოდ ნახევარი ქალაქის. ნახევარი სპექტაკლში მაქვს. და რა ხდება? ხომ ყველაფერი კარგად არის? კი, ბავშვებსაც ძალიან მოგწონს და ყველანი ჩართულები ვართ. ასეც უნდა იყოს და აბა რა. ხო იცი, ხანდახან ბავშვები იმაზე მეც ვკამათობთ. ვიდრე ალბათ შენ და მამას უდესმე გიკამათიათ. იცი, როგორი როლი მაქვს? აი, რეჟისორმა მითხრა, რომ შენს გმირსონ უნდა შეძლოს ტირილი. არა? მერე ის, რომ მე რეპეტიციის გარშეც გამოვიდეს ტირილი, როცა შენზე ვფიქრობ. ხო, ამას ნუ მეუბნები, გეხვეწები რა. შენ ხო იცი, რომ ყველაფერს შენთვის ვაკეთებ.
შენთვის ვარ მე აქვს დე? ხო, ვიცი. ერთხელ მკვირდები რომ აი მეც ცოცხლად დაგიკრავ ტაშს. ხო, შენ რომ მაყურებლის როლში იყო, მაგას არაფერი აჯობებდა. შენ ჩემი მთავარი გმირი ხარ და ხო, ვიცი. მოწიე ცხვირი. აპ. თოლია. აი რა, მეზარება ეხლა. მიდი ეხლა გთხოვ ჩემ თავს გაფრთხ. მიდი. თოლია. გაფრინდა. თოლია. წყალი დალია. დალია. თოლია. ფრთები შეისხა. შეისხა. თოლია. დაჯდა. ჩამოჯდა. თოლია. გაფრინდა. გაფრინდა. და ბოლოს თოლია. ბუდე გაიკეთა. გაიკეთა. მიყვარხარ დე? მეც. შენ ხარ ჩემი გული დე? წარმოვიდგინოთ, რომ ფუძესა და მჟავას შორის ნეიტრალიზაციის რეაქცია მიმდინარეობს. ასეთ შემთხვევაში წარმოქმნილი მარილის ფორმულა იქნებოდა. ამის შემდეგ ჩავსვათ სქემაში მარილის ფორმულა და რეაქციის ტოლობა. აუ, რა ამბავია, რა არის? ბუტკო, რაღაცა პატარა საქმე მაქვს შენთან. ოღონდ ჩვენ უნდა დარჩეს. რა ხდება? შენ ხო ხარ ჩემი ყველაზე მაგარი დაიკო. ხო? ხო და შენი დაბადების დღისთვის რო ფული გაჩვიეს და რო ინახო, ვიცი? ვიცი. აი ეგ ფული მინდა რომ ათხო და დაგიბრუნებ უეჭველი დაბადების დღეს. აუ, არ მჯერა. აი რა არ გჯერა, შენ თავს გეფიცები მართლა დაგიბრუნებ, როდის მომიტყუები ხარ. არ ვიცი, ოდესღაც ხომ მომატყუებდი რაღაცას. რას მოგატყუებ, გაიხსენე, როდის მომიტყუები ხარ ერთი. ვერ ვიხსენე. ბიჭო, შენ ფული მიუტანე მასწავლებელს? კიდე და მიუტანე. დარწმუნებული ხარ? მიუტანე მეთქი და მეტი რა გითხრა? რა ვიცი, როცა მიგაქვს სულ რეკავს და დღეს არ დაურეკია. ო, დიდი ამბავი, ერთ თუ არ დაურეკია, ალბათ დავიწყდა. მე გადავრეკავ მაინც. რა თუნდა, შენი გადარეკვა ვერ გევიგე. გევიგი არა, ჯერ ერთი და მერე მეორე, მე უნდა გადავრეკო მაინც და გავარკვიო. გადარეკნე. დაჯექი შენ მანდ. ალიო, გამარჯობა ოთარი მასწავლებელო. როგორ ბრძანდებით? არა მიშავს. ოთარი მასწავლებელო, დღეს დილით ბავშვს გამოვატანე თანხა და ხომ მოგიტანათ? ალიო? ალიო, დიახ, ხმა გაწყდა. რა მკითხეთ? დღეს დილით ბავშვს თანხა გამოვატანე და ხომ მოგიტანათ? სულ რეკავდით თანხა რომ მოგქონდა და ეხლა რომ არ დამირეკეთ, გადმოვრეკე. არა, რა ბოდიში, პირიქით მადლობთ ოთარი მასწავლებელო. კარგად ბრძანდებოდეთ. ბიჭო, გშია შენ? გშია თუ არ გშია? რა? გშია? არა, ნაჭამი. შეიძლება? იგი შემოდი. გოგო, შენ ეს ბურბუშელა უნდა გეჭიროს სულ ხელში? აუ, გამანები თავი რა. სხვათა შორის, ეგ ისე მაგნატუნას პროდუქციაა და ეგ კომპანია ზოგადად ჩვენზე უფროსი არის. ნუ რაღაცა 18-20 წლის იქნება რა. აუ, ამან ხო დაგღალა თავისი არაფრის მომცემი ინფორმაციებით. აუ, ნუ, ცხარ ხასიათზე? კი, რა იყო? აუ, გეხვეწები, სანამ სცენარების დაწერაზე გადავალთ, თამილა მასწავლებლის პაროდია გააკეთე რა. აუ, ისე ხო, მიდი არ იქნება. ნუ, რადგან ასენთხოთ? რასი ხვიჭები, როი ხვიჭები, ა? ოზუ აყუდებულ ხას, ამ ხელა გოგო და იცლი ბუზებს.
მომისმინეს შვილო, ისწავლე და ცხრიანი გეკუთვნის და 10-იანს დაგიწევ. გულ შენ ისწავლე. შენ ფოტოგრაფად ვინ დაგიქირავ? ერთი. ჩაწი ახლა მაკამერა, ჩაწი ეთოლე დაგაპუტეთ, მები. ძალიან მაგარი. Hey yo, West Side, ქუთაისი ფეხზეა. შეზე ფიქრები ჩემთვის არის Wi-Fi non-stop. სკოლის ეზოში მეგეძებ ice on top. ჩემ გულში პლეილისტი ვითხარი ფიცე. გულის რამე მითხამ როგორც ჰაიპიცე. გოგო გეუბნები straight შეხარ ჩემ stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გამიღიმებ ერთხელ ჩავაბარებ test. თუ და მელაპარაკები დავამარცხებ stress. ჩემთან უიქნები guest, ჩემთან უიქნები guest, ჩემთან უიქნები guest. გოგო გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clips. გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გამიღიმებ ერთხელ ჩავაბარებ test. თუ და მელაპარაკები დავამარცხებ stress. ჩემთან უიქნები guest, ჩემთან უიქნები guest, ჩემთან უიქნები guest. გოგო გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გოგო გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clip. გოგო გეუბნები straight შენ ხარ ჩემი stage. დასვენებაზე ხედავ და მემატება carriage. თუ კი გაიღიმე ბიცოდე ეგ არის ჩემი clip. მე ვწერ rap მუსიკა შენთვის და რა TikTok clips.